ეთერშია წინა საახალწლო გადაცემა არის არის 2015 დღეს ჩვენი გადაცემა პირველად გაჟღერდა ჩვენს ტალღაზე ნუ 2014 წელს გაგრძელდება წლის ბოლომდე ფაქტიურად ჩვენ აი ამ დღეების განმავლობაში ერთად მოვიმზადებით ახალი წლისთვის ერთად გავიცნობთ ბევრ საინტერესო ინფორმაციას იმის შესახებ თუ როგორ მოვიმზადოთ ახალი 2015 წლისთვის როგორ გავაწყოთ საახალწლო სუფრა როგორ მოვაწყოთ ნაძვისხე და რა ფერის ტანის სამოში უნდა ვიყოთ გამოწყობილი ახალი წლის ღამეს. Ну, რა თქმა უნდა, ამ პატარ-პატარა რჩევებს მივიღებ, თუმცა ვიფიქრობ, ანრი ჯოხაძეც კი მოგვაწვდის რაღაც გარკვეულ რჩევებს ამ 2015 წელთან დაკავშირებით. დიახ, დღევანდელი ჩვენი გადაცემის, ასე ვთქვათ, დასკვნითი გადაცემის სტუმარი გახლავთ მომღერალი, რომელიც, ნუ, გიყვართ თქვენ, აი, პრინციპში სხვაგვარად როგორ გამოვაცხადო ეს ადამიანი. მომღერალი, რომელიც თქვენ გიყვართ და რომელსაც თქვენც ასევე ძალიან უყვარხართ, ანრი ჯოხაძე გვესტუმრა, მოგესალმები, ანრი, როგორ ახალ? გადასარევა. მომღერალი, რომელიც პუბლიკის და საზოგადოების გარეშე ვერძლებს, ხო, აი ესე. კი, ვერძლებ ნამდვილად. შენის მითხარი თბილისში დაიბადე? თბილისში, კი, ორთაჭალაში. ეხლა გამოთვლა ხდება იმის შესახებ თუ რომელი ზოდიაქო უფრო ჭარბობს ჩემში. შემდგომ ამას რომ გამოვითვლით, ჩემს პარტნიორსაც აღმოვაჩენთ. გამოიანგარი შე ანრე. ხო, ესე იგი ეთერს მიღვა მეკითხება რომ აი მე ახლა გამოვიცნობო შენო ზოდიაქოს მიხედვით ვინ ხარ და რაღაცა ესეთი გაუცებელი სახით უყურებ ანრი ჯოხაძეს და ვადალე მეთქი როგორ მიხვდი. მიხვდიო და ახლა რაღაცა კალენდრის გამოთვლა ხდება ხო როგორ არის? ხო, არაფერი. განვაგრძოთ ჩვენი საუბარი. მე მოგიყვება. ახლა როგორ ახარ მითხარი? როგორია წინა საახალწო განწყობა? მოდი ჯერ შევაჯამოთ 2014 წელი. ვიცი რომ წარმატებული იყო შენთვის. წელი ხო იცი რა მე საერთოდ მგონია რომ თუ ადამიანი მომართავს საკუთარ თავს შესაძლებლობებს ნიჩს და სწორად წარმართავს შენს ცხოვრებას საქმიანობა იქნება თუ ზოგადად პირად ცხოვრება წარმატებული იქნება რა თქმა უნდა, ორი აზრი არ არის. აი ამ აღმოსავლურ კალენდარს ითვალისწინებ ხოლმე, იყო ცხენის წელი. იცი რა, შენც რომ ამ აღმოსავლურ კალენდარს ძიდად არ ვაქცევ ყურადღებას. არა? აი ნუ ხო, რაღაც არ დავინტერესებულ ვარ. მე უფრო აი დასავლური. დასავლეთისკენ ხარ ანუ. ესე იგი, ცხენის წელი ახლა ის რომ ცხრის წელი მოდის, ამას არ ვაქცევ ყურადღებას. ანუ სახში იგივე ნაძვის ხესთან. ხო, მე ვიცი რომ რაღაცა ლურჯფერებში უნდა შევხვდეთ ახალ წელს და რაღაცა. ხო, ლურჯფერიო, კარგი არის. და ამიტომ ფიფქიას კაბას ვიკერა. გადასარევია. კნები ფიფქეს კაბი წარმოდგენილი. კარგი, ანუ საერთო ჯამში თუ კი ადამიანი მოინდომებს, მე როგორც მივხვდი, იქნება ბედნიერი და ეს წელი საკმაოდ წარმატებული იყო შენთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი სიმღერა ჩაიწერა, ძალიან ბევრი კარგი ვიდეო რგოლი გადაიღე, როგორც საკუთარი თავისთვის, ასევე ხვებზე ზრუნავ, მე თვალყურს ვადევნებ ყველაფერს. ეხლა გვაინტერესებს როგორ აპირებ რომ შეხვდე ახალ წელს, სათხდები ტრადიციულად ქუჩაში უკვე. ქუჩაში? ბოლო 10-ული წელია უკვე ჩვეულებრივ ქუჩაში ხვდები ახალ წელს და დეიცრარი, აი ძალიან ბევრი სტუმარი მეუბნება ხოლმე რომ აი ქუჩაში ხვდები ისევ და აი თითქოს რაღაცა მაინც არ უნდა და აი ამ ქუჩაში შეხვდა, მაგრამ ნუ რაღაცა უწევთ თუ რატომ ხვდება? არა, არა, არა. აი შემიძლიათ აი გაგსურული სახში შეხვდე. საერთოდ სიმართლე გითხრა, ჩემთვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, რაც შეხვდები რა ადგილას, მაგრამ ქუჩაში ვგულისხმობ იმას, რომ ძალიან ერთფეროვანი გახდა ჩემთვის ყოველ წელს ახალი წელი, ხო? იმიტომ რომ ნუ აი ბოლო 10 წელია ზუსტად მახსოვს და ვიცი რომ ხვდები ერთი და იგივე ადგილას, ეს არის ცენტრალური კონცერტის კულისები, სადაც არის ესეთი ფურშეტი თუ რაღაც გაწყობილი და ნუ აი და ერთი და იგივე ხალხის გარემოცვაში და ხანდახან გინდა ადამიანს რომ ახალი წელი გაატარო სხვანაირად, ცოტა არასტანდარტულად, არა ისე როგორც აქამდე და ნუ ხა 10 წელი რომ ერთი და იგივე ხალხს უყურებ ძალიან უხერხულია შენ ძიგლები. ძალიან უხერხული. ხო, თან არც ერთი ოჯახის წევრი არ არის, ფაქტობრივად იქიდან 1-2 მეგობარია და აი ძალიან უხერხულია, ხო ხდება ის რაღაცა გაურკვეველი სიფათები კულისებში. აა სისულელე თქვი ხა ეთერში. არა, კარგი იყო, კარგი იყო. შენ ამით გამოირჩევი ხოლმე, რომ რასაც ფიქრობ იმას ლაპარაკო. ხო, ხო, მეთანხმებით, იმიტომ რომ გასაგებია რომ ჩვენი პროფესიული მოვალეობა რომ რაღაც, მაგრამ უცებ აღმოაჩენ რომ ეს ფერმერკი თავზე დაგასკდა და გაიხედა არც ერთ შენთვის საყვარელი ადამიანი, რომ ნუ მე რას ვიზახე შენი ოჯახის წევრი ძალიან ახლო ხო? რაღაცა ძალიან ზედაპირული, რაღაცა წინაკმილებით გაღიმებები და
Yeah, I'm a professor.